იმედი არ შევჯერდები და თუ არ შევჯერდებით, მაშინ ისევ გავაპროტესტებთ იმას, რომ დაკანონდეს საქართველოში გარყვნილება, უზნეობა, სიბილწე, სოდომგომორის სოდა. ეს ანათემის თემა ისევ ძალაშია თუ არა? იცით როგორ არის ეს საკითხი? აუცილებლად სამდელოება დიდი ნაწილი ჩვენი საზოგადოებისა წმინდა სინოდის წინაშე ვფიქრობ, რომ დავაყენებთ ამ საკითხს. იმ ადამიანების მიმართ, ვინც ხელს მოაწერს გარყვნების დაკანონებას საქართველოში. ანათემერება არის სულიერი წამალი. იმიტომ ადამიანი, რომელიც ამდენად მძიმე ცოდვას ჩადის და ეკლესიის წიაღში იმყოფება, მისთვის ეს უფრო დაუმძიმებელია. და ჯობია მაშინ გარეთ იყოს, ეკლესიის გარეთ. თუ ფიქრობს, რომ მოინანიოს, ეკლესია ყოველთვის მიიღებს მას. ისე, კვლავ თავის წიაღში. ბიძინა ივანიშვილიც ხო არ შეიძლება, რომ აღმოჩნდეს ანათემირებულთა წიაღში? იცით რა არის ეს, ცოტა ისეთი კითხვებია ეხლა. და მე თავ შევიკავოთ ასე. არ არის ეს კასრის ზომა, ჩვენ არ ვამბობთ დიდ ანათემაზე, ჩვენ ვამბობთ ცირი ანათემაზე, ჯერჯერობით, ანუ დროებით ზიარებიდან განყენებაზე. ეს მართვის არის აუცილებელი, ჩვენ მართზე ზრუნავთ, რომ შეიგნონ, რომ მას ძალიან დიდი ცოდვა ჩაიდინეს. მე არასამთავრობოების არგუმენტები ჩემთვის სრულიად გაუგებარია პატარა მიზეზის გამო, რომ საქართველო ყოველთვის იდგა და მისი საფუძველი, ძირეული საფუძველი უხსოვარი დროიდან იყო ქრისტიანობა და მართლმადიდებლობა. ეს არის ჩვენ სულებში და ეს არის ჩვენ თვითონ ჩვენთაგანის დღიურ ცხოვრებაში, რომ მართლმადიდებლობა უნდა იყოს ის, რითაც ჩვენ უნდა ვიცხოვროთ. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამის უგუებელყოფა და არ შეიძლება იმაზე დამყარება ამ ყველაფრის, რომ ჩვენ უბრალოდ ვზღუდავთ ვიღაცის უფლებებს. ჩვენ არ ვზღუდავთ არანაირი უმცირესობის უფლებებს, ჩვენ გვინდა იმ ქვეყანაში ცხოვრება, რომლის ფუნდამენტური საფუძველი ყოველთვის იყო მართლმადიდებლობა. მართველი გუნდი ის კი არა, საერთოდ ეგ გუნდი მართველიც და მართულიც ძალიან მაოცებს. მე მათ დავარქვი ორსახოვანი იანუსები, რადგან სულ სხვა რამ დაპირებებით შემოგვეპარენ, როცა არჩევნებში გამარჯვება უნდოდათ, და სულ სხვა რამ ღონიზიებებს ახორციელებენ. ეს რომ მათ გამოეცხადებიათ, მაშინ დამერწმუნეთ, ერთ ადამიანს ვერ იპოვიდნენ ხმის მიმცებს თავიანთ სასარგებლოდ, ვერც საპარლამენტო, ვერც საპრეზიდენტო არჩევნებში. თუმცა ერთ საკითხი არის, დავით ნარმანიას კამპანიაზე იყავით თქვენ, გახსნით კამპანიაზე, რატომ იბრძანეთ მაშინ? სად ვიყავით? რამდენიმე დღის წინ სპორტის სასახლეში. აა, სპორტის სასახლეში მივედი, მე მოქალაქე არ ვარ ამ ქალაქის, ამ ქვეყნის. ეს არ ნიშნავს, რომ მას მხარს ვუჭერ. ინტერესის გამო ბრძანდი. რა თქმა უნდა, ინტერესის გამო მაინტერესებდა რა ხდებოდა იქ. მე ამდენი იაფასიან ლიტერატურაზე აღზნილი, ჩემი ბავშვობის დროინდელი იუმორია, ეს იაფასიან ლიტერატურაზე აღზნილი თვითკმაყოფადი ტუტუცი არ მენახა. სუყელა თითქმის 109 დეპუტატმა ამ კანონ პროექტს როგორ დაუჭირავ ხა? ცალსახად ვგმობ, ხმლით ხელში ვგმობ. როგორც მოქალაქე დადეთი, ჩეულები. რა, რა, მოქალაქე დადეთი. ათასადები გამოყოთ შენი პოზიცია. ასეთი ორი პლაკატების გარეშე. შენ ანაგეზი არები. კი ბატონო, დაგუბრება, გაიხარე ხმეწმენან დაგლოცოს, როგორც როგორც ჩეულები, მოქალაქე ჩეულები, როგორც სხვა ადამიანები, აი ეს ადამიანი, აი ეს ადამიანი, დადები ჩეულებრივად და მოისმინე გაიზერე. ეს არ არის პოლიტიკური აქცია. პოლიტიკური აქცია არავინ არ გეკვას და ჩვენ ამას შენ ამანიკონ, ამანიკონ. ამ თავდა არავით არის შერაპარაგება აქ, არა აქ იყო ელემენტარულად გარკვეული პოზიციები დაზუსტება, რაც მოყვა გუშინდელი საკომიტეტო გახილვა და ესე იგი ყოველად მიუღებელ ქმედებას მათ. ჩვენი სპიდან ეს აქცია დაანონსებული და მერია შეტანილი იყო 22 მარტს და აპრილს შევიტანეთ განაცხადი, რომ აი დღევანდელ დღეს, როდესაც ისინი განიხილავდნენ იმას, გვინდოდა აი ეს პროცესი ამ ფორმით ჩაგვეტარებინა. ბატონო, ამიტომ ჩვენ განაზიარებით ამ აქციას შინას პოლიტიკურ ჭრილში. რა თქმა უნდა, ეს არ არის პოლიტიკა. სხვაგან მიბრძანდით, აკ ნუ მიჩა. ეს არის ჩვენი როგორც სამონაწილე და ჯობია რომ სხვაგან ჩაწერთ. მე შეიძლება პროექტები ამ აქციას.
ლაცინ ალბები ვარ ამ კანონების მიღების საქართველოს პარლამენტის მიერ სოლიდარობის მსხვილი ფაქციას ის ადამიანების უფლების და გულფასი შეგეთავაზეა არის ჩემი გულები, პოლიტიკები და ის სასულიერო პირები, მათ შორის გიორგის და ჩემი სტუდენტების რეზერვები, გიორგის და პრეზიდენტის და სასულიერო პირები და ჩემი ადამიანების უფლების ხალხი შეგეთავაზეა. Вот перед этим я сколько так сказал, я за армию, ну, армия, армия, там адамიანებს, მინარიან, არიან და